Bizina Ivanishvili's Dajori Meba Kanontan Sheusabamod Mokhtanat Kwamia Ghiatsarelshi Romelsats Dges Akhalgazrda Yuristta Assotsiatsia da Saertashoriso Gamjurvaloba Akveqnebs. Aresamtavrobo Organizatsiebi Michnevan Rom 159 Millionamde Laris Odenobis Jarimis Dakisrebamde Sasamartlos Khdomamze Mkitsebulebebi Obyekturat Ar Ganukhilovt. Sheizghuda Datsvis Mkhare Ar Dakmaqopilda Ivanishvili's Advokata Shuamdgomlobebis Didi Natsili, Mat Ar Mietsat Sakmis Gasatsnobat Sakmarisi Dro Garkoul Sakitkhebze Ki Kontrolis Palatis Pozitsia Sakmaris იმტკიცებულებებით არის ოგამყარებული. Ანუ საუბარია იმტკიცებულებებზე, რომელიც ბიძინა ივანიშვილსა და ბურჯს, ელიტა ბურჯს ან გლობალ კონტაქტ კონსალტინგ შორის რაიმე კავშირს დაადასტურებდა. ახალგაზრდა იურისტებსა და საერთაშორისო გამჯერვალობის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ კონტროლის პალატა არ დაუდასტურებელ ვარაუდებს, არამედ სამართლებრივ არგუმენტაციას უნდა დაყრნობოდა. არასამთავრობო სექტორის სასამართლოს ხდომის მსვლელობისას გამკაცრებულ უსაფრთხოების წესებზეც აკეთებს აქცენტს და იქვე დასცენს, რომ დიდი ინტერესის მიუხედავად პროცესი მცირე დარბაზში მიმდინარეობდა.